საზოგადოებამ. მადლობას მოგახსენებთ მობრძანებისთვის, დაფასებასა და თანამგომისთვის. აფხაზეთის მეომართა კავშირის მთავარი ამოცანაა ქართველების დაბრუნება აფხაზეთში. დრო გადის და სამწუხაროდ ამ პრობლემის მოგვარების აქტუალობას იკლებს. მოსახლეობის მნიშვნელოვანი ნაწილი უფრო და უფრო გულგრილი ხდება აფხაზეთისა და ცხინვალის რეგიონის საკითხის მიმართ, რაც ეწინააღმდეგება ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის პროცესს. ხელისუფლებამ აფხაზეთის პრობლემის გადაჭრაზე ღიად უნდა ისაუბროს. მაქსიმალურად უნდა ჩართოს ამ პროცესებში აფხაზეთის დაცვაში მონაწილე მებრძოლები, ვეტერანები და აფხაზეთის საზოგადოება. ამ ხალხს გააჩნია დიდი პოტენციალი, უნარი და მოტივაცია აქტიურად ჩაებას ამ კონფლიქტის მოგვარებაში. მნიშვნელოვანია ახალგაზრდების ჩართულობა ამ საკითხში. აფხაზეთის ომისა და კონფლიქტის ხასიათის შესწავლა, აფხაზეთის თემის გააქტიურება, მეტი მსჯელობა და დებატები ამ საკითხებზე. საჭიროა გმირების სახელების უკიდავყოფა. საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა მხოლოდ ერთიანობით და საზოგადოების კონსოლიდაციით არის შესაძლებელი. ჩვენ მეორემა ვიცით მშვიდობის ფასი, ამიტომ მკაფიოდ ვაცხადებ, ჩვენი მთავარი მიზანი არის აფხაზეთში მშვიდობიანი დაბრუნება. ჩვენი კავშირის კარები ღიაა საქართველოს ნებისმიერი პატრიოტი და გულანთებული მოქალაქისთვის. დიდება საქართველოს, დიდება გმირებს. კი ბატონო.